ჩვენ ჩვენი გავაკეთოთ. დაიმახსოვრეთ როგორ კეთდება? ან თუ არ დაიმახსოვრებთ, გვიყურეთ. არა, გვიყურეთ არა, თვითონ რო გააკეთოს ხალხმა რა. ხო და თუ ვერ დაიმახსოვრა, ვიდეო ნახო. არა, ვიდეოს უყურებს და აქედან დაიმახსოვრებს, კაცო, შენ რაღა მოგივიდა. მე ვიძახი თუ ვერ დაიმახსოვრებს. აა, ეს ხორცი მივწიოთ გვერდზე. და რამოდენიმე კიტრის ისიც დაგვჭირდება, კი? აი ეს. ოთხი ცალი. ოთხი. ხრად უნდა დაჭრა ბატონო დავით, რო? ხუთი. იქ ხო რაღაცას აღეჭი და ხრატახუტი რო არ გავეცი, კაი. კიტრი დავჭერთ. ხახვი. ხახვი. მერე ესა, მერე ესა. მაიცა კაცო. ხახვი არის ჩვენი ჩემპიონი რაღაცა. ჩამპონი. აბა რა. ხახვი ყველაფრთან მაგარია. ხახვი? მე ისე მიყვარს ხახვი პიცასთანაც ვუშვები. მართლა? ხახვი მაგარი ჯანმრთელობაა და იმიტომ. კაი. აი ამდენი იყოფა. ეს. მერე სალათის ფურცლები არ იხმაროთ, იხმარეთ აი ეს წიწმატი. და მერე აი ეს მცენარე, რა ქვია ამას? ესა? მაიც, ეგ მერე. რამოდენიმე ფოთოლი ჩავაგდოთ მერე შიგნით. იმის რა ქვია, დაფნის. აუცილებლად კაი გემოსეც. მაიცა, ეხლა ნახე. ბატონო დავით. ხო. ჩვენი ღოღნოშოს საწებელი.